consequence. მიუხედავად ყველა ამ პრობლემებისა, მე გეუბნებით, ყველა ის დაპირება ქართული ოცნების შესრულდება. ჩემი სუბიექტური აზრით, აუცილებელია ყველაფერზე ვიბრძოლოთ. მე რომ ვიყო ხელისმომწერი, გავხსნიდი აფხაზეთის რკინიგზას, ამოვასუნთქებით ტყიბულს. შენ ჩეულებრივი მოღალატე ხარ. აი, რაღა ძალიან გაბრა. ჩეულებრივი მოღალატე ხარ. რატო? იმიტომ, იმიტომ. ჩვენ დაგვიწერი დარგოული დაპირება ეს რაღაც მოუსმინეთ ერთი წუთი. კიდე გაოდიერე ვერ დაუჭირ ბატონო. მოუსმინეთ, უნდა დავასრულოთ, ხო, ლევან გისმენ. აფხაზეთის რკინიგზის გასვლა, საქართველოს შახტები, ტყიბულის შახტებს არაფერს არ უშველის. ამ ქვეყანას არც ამ არა არა როგორ ეკეთა არა არა არც ამ ქვეყანას არ უშველის. უნდა დავასრულოთ. ამ ქვეყანას უშველის ერთადერთი რამ სოლიდარობა ტყიბულს. Solidarობა დაღუპულ მეშახტეებს. მხოლოდ ეს გადაარჩით ამ ქვეყანას. მხოლოდ ეს ორი სიტყვა დააყენებს ამ ქვეყანას ფეხზე. ამის გარდა აღარაფერი აღარ იქნება რა ამ ქვეყანაში რა. კარგით, მე დავასრულებ მაშინ ესე სოლიდარობა ტყიბულს. სოლიდარობა ტყიბულებ მეშახტეებს. არ ვიცი. საზოგადოება ალბათ თავადვე გააკეთებს დასკვნას. ვიყავით თუ არა ადეკვატურები ჩვენი რეაქციით იმ ტრაგედიასთან მიმართებაში, რომელიც ტყიბულში მოხდა. თქვენ როგორ მოგეწონეთ?